Արտարիես, Սագամոփյանս, Սյուրցակի Արծմետի արձնակլուբի 7 წლის Անաստասია Կვაშილავას პირველ პერსონალურ გამოფენას დაეთმო, სადაც 3 წლის განმავლობაში შექმნილი სხვადასხვა თემატიკაში შესრულებული ნახატები და ნაწერები იყო წარმოდგენილი გამოფენაზე. ნებისმიერ მსურველს შესაძლებლობა ჰქონდა ანასტასიას ნამუშევრები მინიმალურ ფასად შეეძინა, ხოლო არტარიას საგამოფენო სიურცეში გამოფენა 29 აპრილამდე გაგრძელდება. ეს არის ჩემი პირველი გამოფენა. წარმოდგენილია 60 ნახატი, მიყვარცხატო ხატა პლასტელში და ბანკაში. რა არ არის საჭირო იყო პროფესიონალი რომ დაინახო ბავშვს, აი ბავშვის ბავშვისთვის ეს ძალიან თავის სამყარო აქვს, აშკარად არის არეთეულებრივად ნიჭიერი და ძალიან საინტერესოა. ნუ მარტო დასათაურებები რა თქმა უნდა ზოგიერთი ნახატის მერა და ისეთ მოულოდნელი რაკურსით აქ რაღაცები დაнахულია. ამ სურათებს რო შეხედავს ადამიანი ძალიან გაუკვირდება რომ ეს არის 7 წლის ბავშვის ნამუშევარი. მე ვიტყოდი რომ შეიძლება დავინახოთ აქ ერთგვარი გარდამავალი პერიოდი ბავშვიდან მოზრდილის ნახატამდე და თვითონ მის პიროვნებაშიც არის ეს ჩაქსოვილი. ერთი მხრივ ბავშვის სილაღე და მეორე მხრივ ძალიან სერიოზული დამოკიდებულება თვითონ თავის შრომის ნაყოფისადმი.